საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, ხოლმე პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარი რეზი ქოიავა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი. გამარჯობა რეზო. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენ დღეს გვინდა შევეხოთ იმ ამბებს, რაც ტრიალებს კიევში, რაც ხდება საქართველოს მესამე პრეზიდენტის თავს. ოღონდ ეს არის არ მხოლოდ ამბები, არამედ ანალიზი ამ ამბების მიმოხილვა, ჭრე და გამოცნობა თუ რა საზრისი აქვს ამ ყველაფერს პოლიტიკაში. თქვენ უსმენთ პიკის საათს. რას უსმენ პიკის საათს? რაზეა? რაც შეიძლება გაინტერესებდეს და რა იციან რა მაინტერესებს? დაურეკე და უთხარი. 240 91 57. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა საზოგადოებრივ რადიოში. 240 91 57. თქვენ უსმენთ პიკის საათს. დავიწყოთ პიკის საათი 1.G, ეს არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. რადიო პირველი არხი გადის რადიოშეს ხშირაზე FM 102.4, ხოლო ჩვენი ნომრებია 240 9192 240 9292. როგორც გითხარით, ჩვენ ვაპარაკობთ ამბებზე, რომლებიც კიევში ხდება. კიევში ამბები სულ ხდება, ხო, და ისინი არ უკავშირდება მარტო საქართველოს მესამე პრეზიდენტს, რომელიც რამდენიმე წელია უკვე უკრაინის მოქალაქეა და ოდესის გუბერნატორის პოსტიც ეკავა. უბრალოდ გუშინ მის თავს გამწვავდა ეს ამბები, ის დააკავეს, შემდეგ მომხრეებმა მოახერხეს და განთავისუფლეს ამ დაკავებიდან. შემდეგ უკრაინის პროკურატურამ მას აღძრა საქმე კი რაც ძებნა გამოაცხადა, თუმცა ერთი მხრივ ძებნა გამოცხადებული, მეორე მხრივ ის დგას ღიაცის ქვეშ ხალხის წინაშე უკრაინის რადასთან. მისი მეუღლეც იქ არის და მიმართავენ ადამიანებს სრულიად ღიად. მე მესმის ეს შეიძლება პროცედურული დემოკრატიის პატივისცემით მოგდიოდეს და უბრალოდ აუცილებელი ზომა იყოს ძებნის გამოცხადება იმისაც, რომ საფუძველი ქონდეს ოფიციალურად ადამიანის დაკავების. მით უმეტეს, რომ უკრაინის გენპროკურორმა დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ სააკაშვილს დააკავებენ. ბუნებრივია მე მინდა ჩვენი საუბარი წავიდეს არა იმ მიმართულებით, რა მოხდება, როგორ განვითარდება, დააკავებენ, არ დააკავებენ და სხვა, არამედ ჩავწვდეთ იმას, ვილაპარაკოთ იმაზე, რატომ მიდის უკრაინაში პროცესი ისე, როგორც მიდის. და რას შეიძლება მოასწავებდეს ეს სულ, ბუნებრივია ვერ ავწდებით მომავალზე ლაპარაკს, მაგრამ საინტერესოა მაინც რა მიზეზები აქვს ამას. ის, რასაც იქ ამჯერად განასახიერებს სააკაშვილი, რამდენად გაზიარებულია მოქალაქეთა მიერ. საქმე არ ეხება იმას, სააკაშვილს რამდენი მომხრე ყავს, საქმე ეხება მის პათოს, მის სულისკვეთებას, რომელსაც შეიძლება იზიარებდნენ ადამიანები, რომელთაც იგი გულზე საერთოდ არ ეხატებათ რა, ან ეხატებათ. მაგრამ მარტო სააკაშვილს ლაპარაკი არ გვინდა. მოდი ვილაპარაკოთ, შევეცადოთ და ვილაპარაკოთ უკრაინულ შიდა პოლიტიკაზე ამჯერად, რომელიც არ ვიცი რა მხელა ჯგუფში, მაგრამ ნამდვილად წარმოშობს მძაფრ უკმაყოფილებას მოქალაქეთა ნაწილში. და რა მიზეზით ხდება ეს? თან ეს არის ქვეყანა, რომელიც ომობს და ომის დროს წესით საზოგადოებას არ აწყენს შეკრულება, ხო? კონსოლიდაცია, მაგრამ არაფერი კონსოლიდაციისა იმ საზოგადოებას აქედან არ ეტყობა, მაგრამ აქეთ ამზერა შეიძლება არ იყოს საკმარისი. ხო, რაც შეეხება უკრაინის შიდა პოლიტიკას რო დაუბრუნდეთ, ძალიან საინტერესოებით დავიწყებ. მე ამ შემთხვევაში დავითანხმებოდი რუსულ პროპაგანდას, მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად არ ვარ მის არც მოტრფიალი, არც მის შეხედულებას ვიზიარებ, მაგრამ რეალობაში რასაც რუსეთში დღეს ამბობენ უკრაინის შესახებ, ეს არის სიმართლე. მაიდნის შემდეგ უკრაინის პოლიტიკა როგორც წესი არ შეცვლილა. ანუ ის როგორც იყო ოლიგარქიული პოლიტიკა, ისევე დარჩა ოლიგარქიულ პოლიტიკად. სადაც ძირითადი გავლენები აქვს ხუთ დიდ ოლიგარქს. მათ შორის არის ერთ-ერთი არის პოროშენკო, რომელიც ასე ვთქვათ ფინანსური შესაძლებლობები განსაკუთრებით გაიზარდა პრეზიდენტად არჩევის შემდეგ და ძალიან ბევრი სკანდალიც იყო მაგალითად მისი კომპანიებთან დაკავშირებული კომპანიების მიერ ტენდერების მოგების შესახებ. ამ ვითარებაში კიდევ ეს ოლიგარქიულობა მოკლედ ის არის ერთ-ერთი მწვავე ფაქტორი, რომელიც მოსახლეობას აღიზიანებს, რომელიც დაძლევას ვერ ხერხდება უკრაინაში, მიუხედავად მრავალი მცდელობისა. მეორე ფაქტორი ეს არის უკრაინა შეიძლება ითქვას, რომ 2014 წელს დაიწყო თავისი ნაციის ხელახალი მშენებლობა, რომელიც
რა თქმა უნდა, მან დაიწყო ჯერ უფრო ადრე 90 წელს, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, მაშინ ამას უძახდნენ კომუნისტების და ნაციონალისტების ნაზავი არისო უკრაინული ერი. თუმცა ეხლა რაც 2014 წლიდან რასაც ჩვენ ვადევნებდით თვალყურს, ეს იყო ახალი უკრაინელი ერის შექმნის ცდილობა, რომლის მთავარი ესე ვთქვათ ამოცანა იყო რუსეთისგან მაქსიმალურად დისტანცირება რუსეთის ყველა ხატისგან და იპოსტასისგან. ნებისმიერ მის გამოვლენებაში. ხო, რაც მნიშვნელოვანი არ იყო ეს პროექტი ნაციონალისტური უკრაინული, იმიტომ რომ იქ ბევრი იყვნენ მაგალითად ყირიმელი თათრები, იყვნენ ჩართულები, იყვნენ არსენ ავაკოვი მაგალითად, რომელიც სომეხია წარმოშობიდან, მათ შორის აქ ამ ახალ პროექტში სადა თავისი ბედი, ასე ვთქვათ, ქართულმა დესანტმაც, როგორც მას უძახდნენ, მარტო მიხეილ სააკაშვილი არ იყო მოიხსენებათ, იყვნენ სხვებიც, ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრები. თუმცა მიხეილ სააკაშვილს სხვადასხვა რაღაც ბევრი რამის თქვა შეიძლება მასზე უკრაინაში, მაგრამ რეალურად შეიძლება ვთქვათ, რომ მან უკრაინულ პოლიტიკაში თავისი ასე ვთქვათ, თავი ვერ წარმოაჩინა. შეიძლება ითქვას, რომ ანუ ამ შემთხვევაში მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ იგი ესე ვთქვათ, მედიაში ვერ ხვდებოდა და შემდეგ საერთოდ სააკაშვილს ახასიათებს ჩემი აზრით. წარმოჩენ კი წარმოაჩინა, მაგრამ მედია მდგრადი როგორ წარმოაჩინა? მედია მდგრადი პერსონაა ძალიან სააკაშვილი, ამიტომ ის მედიაში ყოველთვის ანუ ფიგურირებს და მუსირებს. ანუ მან თავისი ადგილი ვერ იპოვა უკრაინულ პოლიტიკაში, შეიძლება ითქვას, მან ვერ გაიჩინა მის მყარი მოკავშირეები, ვერ აჩვენა, ასე ვთქვათ, მთელი პროგრამა, ვერ თავისი სტრატეგია ვერ დახაზა. ხო, ამას აღმოჩნდა მიუღებელი, ის აღმოჩნდა ამ შემთხვევაში ვთქვათ, პოლიტიკურად უნიჭო, პოლიტიკური ალღო თუ ინსტინქტები მოუჩლუნგდა. ხო, ამას ბევრი მიზეზი აქვს, ერთი მხრივ თვითონ აღმოჩნდა მიუღებელი თქვა და კულტურული თვალსაზრისით და პოლიტიკური ტრადიციების თვალსაზრისით უკრაინისთვის არ მინდა პასუხები გიკარნა ხო ცხადია? კულტურული თვალსაზრისით ეს სხვა ფაქტორია, რა თქმა უნდა, ის რომ ქართველი იყო სააკაშვილი, ესეც რა თქმა უნდა ფაქტორი იყო. ფაქტორი იყო ასევე ის რომ უკრაინული ავაკოვი თუ ახლა შესაძლოა მინისტრი რატო? ავაკოვსაც არ აქვს, მაინც და მაინც მაღალი რეიტინგები და ავაკოვი უბრალოდ კარგად არის პოროშენკოსთან, ესაა მისი თავარი, ესე ვთქვათ, კარგად არისო ვერ ვიტყვი, უბრალოდ მის ბლოკში არის ამჯერად და ერთად ქმნიან უმრავლესობას, ცდილობენ მაინც. პრემიერ-მინისტრი გროისმანია, ხო, ხა ეს არაა ძველი უკრაინა. გროისმანი არის სრულიად ტექნიკური ფიგურა, რაზეც უკრაინულ პოლიტიკაში ამ ეტაპზე არსებობს, ასე ვთქვათ, უსიტყვო შეთანხმება, რომ საომარ ვითარებაში ქვეყანას სჭირდება ტექნიკური პრემიერ-მინისტრი, რომელიც კოორდინირებას მოახდენს რაღაც უწყებების და არა პოლიტიკური ფიგურა, რომელიც თავის პოლიტიკურ თამაშებს ითამაშებს ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ფიგურა შეგვიძლია ამ ხრივ გამოვრიცხოთ კიდეც. ხო, სააკაშვილის პრობლემა შეიძლება იყოს ის, რომ მას უჭირს უკვე ალბათ კონკურენტულ გარემოში თავისი, ასე ვთქვათ, საქმიანობის განხორციელება. უკრაინულ პოლიტიკას ბევრი რამ შეიძლება დავაბრალოთ, მაგრამ ის ნამდვილად არის კონკურენტული გარემო, იქ არის ბევრი პარტია. ამ პარტიების რეიტინგები ნამდვილად არ არის მაღალი, მაგრამ ყველაზე პოპულარულია ტიმოშენკოს ბლოკი, რომელიც 12%-ია. იქ არის ოლიგარქები თავიანთი ინტერესებით, თან რამდენიმე ძლიერი ოლიგარქი და ასეთ ვითარებაში სააკაშვილს ალბათ გაუჭირდა ამ კონკურენტულ გარემოში მას მუშაობა, თან საქართველოსთანაც რო გავავლოთ პარალელი, საქართველოში სააკაშვილი მე ვთვლი რომ მაგალითად იგი რევოლუციის ორგანიზატორიც კი არ იყო, იგი იყო უფრო ასე ვთქვათ რევოლუციის მოლაპარაკე თავი რომელსაც შეეძლო ასე ვთქვათ მიტინგებზე ხალხის ასე ვთქვათ გამოყვანა, მათი ასე ვთქვათ მათში პოპულარობით სარგებლობდა, თუმცა საქმის გასაკეთებლად მას ყავდა თავისი გუნდი. შეიძლება ხო, ვიღაცა საუშამოსაოს ხო, ეს გუნდი მას არ ყავდა მაგალითად ოდესაში, სადაც მან რეალურად ერთ-ერთი წარმატებული რეფორმა ვერ განახორციელა, ვერ მოახერხა იქ ასე ვთქვათ ამ ოლიგარქიული სისტემის დამარცხება, ვერაფერი ვერ მოუხერხა ოდესის მერს, ვერ შექმნა ის იუსტიციის სახლიც კი, რომელსაც აპირებდა და საბოლოოდ მუნიციპალურ არჩევნებში დამარცხა, რის შემდეგაც დაიწყო სწორედ მისი დაპირისპირება პოროშენკოსთან და თუმცა ეს დაპირისპირება დაიწყო უკრაინაში კორუფციასთან დაპირისპირების ნიშნით და ეს იყო კი ეს კოზირი, რომელიც მან შეარჩია. მე ვიტყვი რომ ეს არ იყო მისთვის კოზირი, რადგან ანტიკორუფციული თემა რეალურად მან მხოლოდ ანტიკორუფციულ თემაზე წამოიწყო საუბარი და ეს ბოლო აქციები, რომლებიც ჩაატარა და რომელიც დაიწყო 17 ოქტომბრიდან, თავარ მის მოთხოვნა იყო ანტიკორუფციული სასამართლო რეალურად ის არ სთავაზობდა უკრაინელ ხალხს, ასე ვთქვით, კონსტრუქციულ და ლაგებულ ოპოზიციურ პროგრამას. ეს ანტიკორუფციული თემა უკრაინაში მუსირებს გამუდმებით, ამას ითხოვს ევროკავშირი უკრაინისგან, ამას
ეს დევს შეთანხმებაში მსოფლიო სავალუტო ფონდთანაც უკრაინის, რომ მსოფლიო სავალუტო ფონდი არ გადაურიცხავს უკრაინას თანხებს თუ იგი ანტიკორუფციულ სასამართლოს არ შექმნის. ეს ამის შესახებ პოროშენკო 600 მილიონზე უთხრეს ხო? უარი უთხრეს დიახ. ცოტა ხნის წინ ხო? და პოროშენკომაც კი განაცხადა, რომ ისინი მზად არიან შექმნან ის და პარლამენტშიც გაიტანეს ეს საკითხი. ასე რომ რაღაც ახალი ჭირდება სააკაშვილს პოლიტიკური თვალსაზრისით თუ არ სურს რომ მისი პარტია ეს ახალი ძალების მოძრაობა უკრაინაში დარჩეს აი რასაც ქვია სპოილერების პარტიას რასაც ვახენ რომელიც სხვა პარტიებს ართმევს ხოლმე ხმებს და ამრავალფეროვნებს ასე ვთქვათ უკრაინულ ოპოზიციურ სპექტრს. თუმცა ამ ეტაპზე ასე ვთქვათ მისი აი ეს ორატორული ნიჭის თუ აი ქარიზმის გამოყენებით იგი პოპულარობით სარგებლობს გარკვეულ მოსახლეობის რაღაც ასე ვთქვათ ფენებში და ოპოზიციონერი სხვა ოპოზიციური ფრთები უფრო ცდილობენ მისი ამ მედია აქტიურობის სათავისოდ გამოყენებას, მაგალითად იგივე უკან ანტიკორუფციული თემა ბევრმა ოპოზიციურმა პარტიამ აიღო და ეს რეალურად ერთ-ერთი მთავარი სალაპარაკო თემაა. მანამდე არ ქონდათ? უფრო ნაკლებად შეიძლება ითქვას, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე. მინდა გითხო, თქვენ დაკვირვებით ვინ უფრო დამაჯერებელია ანტიკორუფციული მოტივის პედალირებისას უკრაინულ პოლიტიკაში? სააკაშვილი თუ აი სხვა პარტიები, რომლებიც თქვენ ამბობთ, რომ ასევე იტაცებენ ამ თემას და იყენებენ? ალბათ მოსახლეობის თვალში უფრო სააკაშვილი, რადგანაც მის უკან არის რაღაცა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის გამოცდილება საქართველოში, რომელიც მის წარმატებულ ასე ვთქვათ მოდელად ითვლება პოსტსაბჭოთა სივრცეში. განსხვავებით სხვა უკრაინული პოლიტიკური პარტიებისგან, რომლის დიდი ნაწილი ოლიგარქებს არის მიბმული, ძირითადად მათგან ფინანსდება და გარკვეულწილად უწევს მათი ინტერესების გათვალისწინება. თუმცა არ ვიცი, რამდენად დამაჯერებელია თავად ის განცხადება, რომ აი ერთი ხელის მოსმით ესე დაინგრევა უკრაინაში ეს დიდი სისტემა. ერთი რამ მინდა გკითხოთ კორუფციაზე, ეს არის ცოტა თეორიული კითხვა. შესაძლებელია კი რომ შენ ადამიანები დაარწმუნო იმგვარად რომ მე შენ ხმა მოგცენ ამის გასაკეთებლად არაკორუფციული სისტემის უპირატესობაში. დაანახოთ აგრძნობინო მათ არაკორუფციული უკაცრავად. არაკორუფციული პოლიტიკური სისტემა, არაკორუფციული გარემო, თამაშის წესები კორუფციის გარეშე, თუ კი ეს ქვეყანა ამას ჩვეული არ არის, ამას ეს არასოდეს არ უნახავს. და რაც უნახავს, და შეჩეული ჭირის ამბავია. ხო, უკრაინას აქვს კიდევ ესეთ მე ვიტყოდი ეს არის დიდი პრობლემა, რაც უკრაინულ პოლიტიკას გარკვეულწილად ამსგავსებს მე მაგალითად შევადარებდი იტალიურ პოლიტიკას. ეს არის აი ოლიგარქიულობის და ელიტურობის სისტემურობა, ანუ ამას წინათ იყო რა თორსები რამდენიმე თვის წინ, როცა ინდეპენდენტმა გამოაყენა ქვეყანა იტალიაში. სია ფლორენციის ყველაზე დიდი გადასახადის გადამხდელების, რომელიც არ შეცვლა 600 წლის განმავლობაში. იტალიაში. ანუ იტალიურ პოლიტიკაში ეს ელიტურობა არის მისი სისტემური ნაწილი და იგი მას ინარჩუნებს გარკვეულწილად აი იმ რყევებისგან, იმიტომ რომ იტალიაში ბევრი გვინახავს ჩვენ ასე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ იდიოტ პოლიტიკოსი, რომელიც მოსულა იქ ხელისუფლებაში, თუმცა იტალია არ ჩამოშლა ამის გამო და არ დანგრეულა ზუსტად იმიტომ, რომ აი ეს რაღაც კლანურობა და სისტემურობა მას გარკვეულწილად ინარჩუნებდა. დიდწილად უკრაინულ სახელმწიფოსაც, რომელიც რეალურად შეიძლება დავყოთ სამი, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან თითქმის დაპირისპირებული რაღაც რეგიონისგან შედგებოდა, იყო რუსებით დასახლებული აღმოსავლეთ რეგიონი, იყო ეს ცენტრალური უკრაინა, იყო უფრო კათოლიკური და დასავლეთი ლვოვის ოლქი. სწორედ აი ეს ოლიგარქიული სტრუქტურა, რომელსაც თავისი ინტერესები გააჩნდა გარკვეულწილად 2014 წლამდე ახერხებდა ამ უკრაინის ერთ სახელმწიფოდ ერთ სივრცეში დატოვებას, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა გიგანტურ პრობლემებს უქმნია ამ სახელმწიფოს კორუფციის და სხვა, ასე ვთქვათ, უთანასწორობის თუ სხვა მთელი პრობლემების სახით. აი რამდენად მოხერხდება ახლა ამ ოლიგარქების ასე ერთი ხელის მოსვლით გაქრობა, როცა მათ წამყვანი პოზიციები უკავიათ არა მარტო ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორში, არამედ რა თქმა უნდა პოლიტიკურ წრეებშიც. ეს ცოტა რთული სავარაუდოა. თან და გავითვალისწინოთ ის ფაქტორის, რომ ერთ-ერთი მთავარი ოლიგარქი, როგორც ვახსენე, არის თავად პრეზიდენტი, რომელიც თავად ამ სისტემის, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილია. არის მოდი ახლა ჩვენ შემოვიერთოთ კიდევ ერთი რესპონდენტი. ეს გახლავთ ზაზა ბიბილაშვილი, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი. ზაზა, გესმით ჩვენი გამარჯობა. გამარჯობა და მოგესალმებით. ზაზა, ჩვენ ვეხმიანებით ამბებს უკრაინაში, ამბებს ერთი მხრივ და განსაკუთრებით იმას, რაც ხდება საქართველოს მესამე პრეზიდენტის თავს. ბოლო ორი დღეა გენერალურმა პროკურორმა იქაურმა ლუცენკომ განაცხადა, რომ სააკაშვილს დააკავებენ აუცილებლად. ჩემი კითხვა ასეთია. როდესაც ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ იმ ამბების გამო, რაც კიევში ხდება, ის გადადის მოქმედების საგანგებო რეჟიმზე. მე მაქვს ორი კითხვა. რისთვის გადადის მოქმედების საგანგებო რეჟიმზე და რას გულისხმობს ეს რეჟიმი?
პირველ რიგში რატო თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ავხსნათ, რასთან გვაქვს საქმე, ვინაიდან როგორც უკრაინაში, ასევე საქართველოში ძალიან ბევრი ყავს ადამიანი, რომელიც ორველიანური ენით გვიხსნის თურმე, რომ კარგი ცუდია, ცუდი კარგია, ბნელი ნათელია, ნათელი ბნელია და ასე შემდეგ. როცა ეკაბესელები და ტულუკიანები გამოდიან, საუბრობენ კანონის უზენაესობაზე, სამართლის უზენაესობაზე, ამბობენ, რომ თურმე გამართოთ პროკურატურას და განმარტებები იქ მოვითხოვოთ. სინამდვილეში ყველაფერი ძალიან მარტივია. საქართველოში ჩვენ ყავს ოლიგარქიული რეჟიმი, რომელიც პრიორიტეტად ასახელებს საკუთარ კეთილდღეობას. ანუ დღეს ჩვენ ყავს ერთი ოჯახი, რომელიც რეალურად მართავს ქვეყანას, მარტო ერთი კაცი კი არა, ერთი ოჯახი, იმიტომ რომ იმ კაცის შვილი როწერს Facebook-ზე სოლიდარობა ბიჭებს, იმ ბიჭებს მე ათავისუფლებენ, ხო და თუ არ დაწერა, შეიძლება ანალოგიური ბრალით ის ბიჭები წყალებში 15 წლით ჩასვან ციხეში. ყავს ერთი ოჯახი, ამ ოჯახის გარშემო გაერთიანებული კრიმინალური კლანი, კორუმპირებული კლანი, რომელსაც საკუთარ კორუფციული მიზნებისთვის აქვს აღებული ის ბიუჯეტი, რომელიც ინერციით მას შერჩა წინა ხელისუფლებიდან, და ხედავ დღეს ბოლო სპეცოპერაციის შემდეგ, რომელსაც ერქვა ადგილობრივი არჩევნები, ისინი ასაქმებენ ადამიანებს ნიშნავად პირდაპირ თქვათ, ხო, მაგალითად, გამგებლებად მერებად, მე ამ გამგებლებს და მერებს თავისი ბიძაშვილები, ნათესავები, აქტივისტები გაფორმებული ყავთ მრჩევლებად, მძღოლებად, მოადგილეებად და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ დღეს ცხოვრობთ აბსურდში, ცხოვრობთ სიბნელეში, ცხოვრობთ სიტუაციაში, როცა შვილებს სკოლაში ვეღარ უშვებთ, იმიტომ რომ ქურდული გაგებაა დღეს ქვეყანაში დაბრუნებული და ამ ქურდულ გაგებას აქვს ძალიან მარტივი მიზეზები, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ყავს პიროვნებები, რომლებიც ამ ქურდული გაგების მიმდევრები არიან, საჯარო რიტორიკის დონეზე, ამბობენ რომ როდესაც ერთი ადამიანი მეორეს ესვრის ან მოკლავს, ну რა ვქნათ, ეგები მან შეაგინა, ჩვენ ყავს იუსტიციის მინისტრი, რომელმაც ძეგლი დაუდგა ქურდულ გაგებას და ქურდული კრიმინალური სამყაროს რევანშს იუსტიციის სახით. აი ამ რეალობაში ცხოვრობთ ჩვენ. ამ ხელისუფლებამ ორჯერ გაუგზავნა ექსტრადირების მოთხოვნა უკრაინას და ორჯერვე სანამ პოროშენკო საფრთხეზე იყო და სანამ მის პოლიტიკურ ინტერესებს საფრთხე არ ემუქრებოდა, მიიღო ივანიშვილის ხელისუფლებამ ადეკვატური პასუხი, რომ არანაირი ექსტრადირება არ იქნება, ვინაიდან საქართველოში ოპოზიცია იდევნება, ვინაიდან ამ ბრალდებების უკან არის პოლიტიკური სარჩული და ეს პასუხი იდენტური იყო იმ პასუხისა, რომელიც ივანიშვილმა მიიღო ყველა სხვა საერთაშორისო ბრალდებულთან დაკავშირებით, რომლის დაჭერასაც და საქართველოში ჩამოყვანაც ის რამობდა. ყველა სხვა პოლიტიკურად დაკავშირებულ ფიგურასთან დაკავშირებით. მას შემდეგ რაც პოროშენკო შეექმნა პოლიტიკური პრობლემა სააკაშვილის სახით, ის ჩამოვიდა საქართველოში, გაურიგდა ივანიშვილს და ჩვენ ამაზე საუბრობდით მაშინვე, როგორც კი ეს მოხდა, ეს იყო ივლისის ბოლოს და ამის შემდეგ დაიწყო ის უმსგავსობა, რომელსაც ჩვენ უყურებთ. როგორც არის ქართული პარლამენტარების უკრაინაში არ შეშვება, ქართული ჟურნალისტების უკრაინაში არ შეშვება, უკრაინის ქუჩიდან ადამიანების მოტაცება, 3 დღე გაქრობა და შემდგომ საქართველოში დეპორტირება სრულიად უკანონო და ყველანაირი ადამიანის უფლებების დარღვევით და ყველა კალონის დარღვევით და ბოლოს ის რაც ჩვენ ნახეთ, როგორ აიბლანდა უკრაინის ხელისუფლება საკუთარ ტყუილებს და საკუთარ აბსურდულ ვერსიებში, როდესაც ამბობდნენ, რომ თურმე აპირებდნენ სააკაშვილის შიდაპატიმრობის სააკაშვილისთვის შიდაპატიმრობის შეფარდებას და ამისთვის გააგზავნეს მასთან რამოდენიმე 100-ული თუ 1000-ული კბილებამდე შეიარაღებული სპეცრაზმელი, რაც რა თქმა უნდა ტყუილია, მათ უნდათ სააკაშვილის მოტაცება და ქვეყნიდან გაძევება, ვინაიდან პოროშენკოსთვის სააკაშვილი დღეს არის პოლიტიკური პრობლემა. მე გულში რამდენიმე ჩართვა მქონდა და რეალურად ქართული ხელისუფლების ივანიშვილის ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი იმაზე საუბრობდა საბოლოო ჯამში ოლსკიმაც იგივე დაადასტურა, რომ უნდაო ეხლა პოროშენკოს ასეთი ტიპის პოლიტიკოსიო, რომელიც მის ქვეყანაში ერთგვარ უნებათაღელვას გამოიწვევს. ცხადია არ უნდა და ზუსტად ეს არის პოლიტიკური დევნა. რაც შეეხება იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის გეგმები რაში მდგომარეობს, ჩვენ ძალიან კარგად გვინდა აუხსნათ საზოგადოებას და კონკრეტულად ივანიშვილს, რომ მას ეს არაფერი არ შერჩება. ეს ქვეყანა ჩალით არ არის გადახურული, ეს ქვეყანა ეხლა ჩვენ შეიძლება ორველიანური ენით და საბჭოთა პროპაგანდით გვმართვან, როდესაც ცნებებს თავდაყირა აყენებენ, სამართლობას, სამართლიანობას არ ქმნევენ, უფლებადამცველები ქვიათ ადამიანებს, რომლებიც პირველი უფლებადამღლევები არიან, რუსი ჯაშუშები პოლიტპატიმრებად გამოდიან და ისინი, ვინც რუსი ჯაშუშებისგან გვიცავდნენ, დღეს ციხეში არიან. ცოტა ხანი ასეთ რეალობაში ჩვენ გვიწევს ცხოვრება და ეს არის ჩვენი ყოფის ტრაგიკულობა, მაგრამ ამ რეალობას დიდხანს ვერ შეინარჩუნებს ვერც ეს ხელისუფლება, ვერც უკრაინის ხელისუფლება. ჩვენ გულშინ რაც ვიხილეთ, იყო ამის ძალიან ნათელი გადასტურება. ზაზა, ერთი კითხვაც. აი დავასრულებ თუ შეიძლება და მიუხედავად იმისა, რომ ბუნებრივია ნება იყო გამოხატული პოროშენკოსი, რომ სააკაშვილი დაეკავებინათ და ის დააკავეს კიდევაც, სააკაშვილი გამოიხსნა ხალხმა
ну ხა ძალიან ჭუაშუსტი უნდა იყოს დიდი ბოდიში, მაგრამ ამის უკან ვინც რაიმე დადგმულ სპექტაკლს ხედავს. არა, მაგაზე ლაპარაკი არ არის. ჯობია ველაპარაკოთ რაციონალურად და კონსპირაციულებზე აზროვნებზე და კონსპირაციულ შეხედულებებზე არ გვინდა, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ასეთი ვერსიებით გაიჟღერა. კი ბატონო. ერთი კითხვა მაქვს. უკრაინაში ყველაზე ნუ ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან პოლიტიკურ ძალას, თქვა ტიმოშენკოს პარტიას, არ აქვს 12-13%-ზე მეტი რეიტინგი. ანუ ეს არის ქვეყანა, სადაც ნუ მრავალრიცხოვანი ქვეყანაა და შესაძლოა ბევრი ინტერესი ხდება ერთმანეთს. ეს ბევრი ინტერესი ბევრ პარტიაშია გამოხატული. თქვენი აზრით იქ სააკაშვილი რას ესწრაფვის? შესაძლებელია რომ თუ კი ის ესწრაფვის, თქვა ძალაუფლებას უკრაინაში ამ ძალაუფლებამ მის ხელში მოიყაროს თავი, იმიტომ რომ აჩვენებს ეს ქვეყანა რომ ასეთი რაღაც იქ არ ხდება. იცით რა შესაძლებელია თუ არა ხადია სპეკულაცია და მე ვთვლი რომ ზოგადად ყველაფერი შესაძლებელია და ჩემამდე ძალიან ბევრი ადამიანს უთქვამს ეს რომ და ჩემთვის პატივსაცემ პოლიტიკურ ფიგურას, ისტორიულ ფიგურას რომ სიტყვა შეუძლებელი ჩემს ლექსიკონში არ არსებობსო, თუ ვინმე შეიძლება ეს გაიმეოროს მიხეილ სააკაშვილი ერთ-ერთი მათგანია, ანალოგიურად სანდრა რულოვსი ჩაერთო გუშინ და მახსოვს დაახლოებით იგივე უპასუხან მან ამ მსგავს კითხვაზე, მან თქვა რომ სადაც სააკაშვილია ეგ ყველაფერი შესაძლებელია, ამიტომ მოდით ტინასთან ურაფერს ნუვიტყვით. რაც შეეხება უკრაინის პოლიტიკურ ლანდშაფტს, ბუნებრივია ის ძალიან ფრაგმენტირებულია და ის ფრაგმენტირებულია ზუსტად იმის ხარჯზე, რომ იქ ოლიგარქები ინაწილებენ გავლენის სფეროებს, ინაწილებენ პირდაპირ რეგიონებს, ხო, ესა და ეს რეგიონი ამ ოლიგარქის სამფლობელოა, ესა და ეს რეგიონი სხვა ოლიგარქის სამფლობელოა, მთლიანად ქვეყანას მაყურებლად პოროშენკო ყავს, რომელიც ყველამ კარგად იცის, რომ რეალურად დროის 80% საკუთარი ბიზნეს ინტერესების გაწყობას ანდომებს და მხოლოდ 20% არის ქვეყნის პრეზიდენტი, მისი დროის 20% მიდის ამ საქმეში. ამ პოლიტიკურ რეალობაში მიხეილ სააკაშვილს აქვს თავისი ძალიან უნიკალური ნიშა მდგომარეობს იმაში, რომ უბრალო მართლაც ყოველგვარი სენტიმენტალიზმისგან და სპეკულაციისგან დაცლილი რო ვთქვა, უბრალო დაჩაგრული ხალხის ინტერესი გამოხატავს. ხალხი, რომელსაც ატყუებენ, ხალხი, რომელსაც ფულს პარავენ, ხალხი, რომლის ხარჯზეც ეს ოლიგარქები ცხოვრობენ კარგად. ზუსტად იგივე ხდება საქართველოში იმეთი განსხვავებით, რომ ჩვენ ბევრი ოლიგარქი არ ყავს, ერთი ოლიგარქი ყავს, მაგრამ ეს ოლიგარქი დაახლოებით იგივეს ცდილობს. ის ცდილობს, რომ პოლიტიკური ველის მაქსიმალური ფრაგმენტაცია მოხდეს, რომ ვერავინ ვერ შეძლოს მისი ძალაუფლებისთვის რაიმე ეგზისტენციური საფრთხის შექმნა. მაგრამ გადამწყვეტ მომენტში ეს ნამდვილად მოხდება, ამ რეალობას ივანიშვილი ვერ შეინარჩუნებს, ვერც პოროშენკოსთან გარიგებით, ვერც პუტინის დავალებების შესრულებით და ჩვენ არაერთი გვინახავს მის მიერ ასეთი შესრულებული დავალება, ვერც საერთაშორისო ტერორისტების საქართველოში შემოყვანით და მათ მფარველობით და ეს საქმე ძალიან ჩაიფარცხა თითქოს ამ დღეებში, მაგრამ ძალიან აქტუალურია და ვერ გადაფარავს ვერაფერს, ვერ ჩატაევის საქმეს, ვერც მუხტარლის მოტაცების საქმეს. ანუ როგორ სახელმწიფოში ჩვენ ვცხოვრობ ჩვენ დღეს, ამ რეალობას ივანიშვილი ვერ შეინარჩუნებს. ამ ბრძოლის ავანგარდში იქნება ნაციონალური მოძრაობა, სწორედ ამას გულისხმობს ჩვენი საგანგებო რეჟიმი და ასევე გულისხმობს იმას, რომ თუ პოროშენკო და ივანიშვილი გაბედავენ, რომ სააკაშვილი ჩამოვიდეს, ჩამოიყვანონ საქართველოში ან დეპორტაციის ან ექსტრადირების ფორმით, ჩვენ ამ სცენარს შევხვდებით მზად და ივანიშვილი მიიღებს შესაბამის პოლიტიკურ პასუხს. გასაგებია. მადლობ ზაზა, ჩვენ ველაპარაკეთ ზაზა ბიბილაშვილს, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრს, რეზი ქოიავა ჩვენთან სტუდიაში. იქიდან გამომდინარეც, რაც ბატონმა ზაზამ თქვა, მინდა გკითხოთ. ზაზა ბიბილაშვილი თავის საუბარში სააკაშვილის საქმიანობას უკრაინაში უკავშირებდა პროცესებს საქართველოში, ხო? და ეს კიდევ ერთხელ გვიჩენს კითხვას, რას მივაკუთვნოთ სააკაშვილი? უკრაინული პოლიტიკის სფეროს მივაკუთვნოთ მხოლოდ თუ მაინც დაუკავშიროთ საქართველოს პოლიტიკურ მომავალსაც, თუ დაუკავშიროთ, მაშინ რანაირად უნდა დაუკავშიროთ, იმიტომ რომ ეს არის უკრაინის მოქალაქე, ებრძვის უკრაინის ხელისუფლებას, კრიტიკულად ლაპარაკობს ხოლმე საქართველოს ხელისუფლებას, შესაძლოა მოქმედებს უკრაინაში რა. ხო და მაინტერესებს თქვენთვის, რამდენად ცხადია ეს სიტუაცია სააკაშვილის დაკავშირებისა თუ მისა ამა თუ იმ პოლიტიკურ ველთან, ან ორივესთან ერთად. ხო, მე მგონი კარგი იქნება, ანუ სავარაუდოდ ჩემი აზრით ის უფრო უკრაინელი პოლიტიკოსია, რომელიც უკრაინაში მოქმედებს და უკრაინასთან აკავშირებს სავარაუდოდ თავის სამომავლო გეგმებსაც. თუმცა რა თქმა უნდა, ირიბი გავლენა საქართველოსაც აქვს გამომდინარე იქიდან, რომ იყო 9 წელი ამ ქვეყნის პრეზიდენტი და მისი პარტია კვლავ არსებობს და აგრძელებს აქ ასე ვთქვათ მოღვაწეობას და საქმიანობას. თუმცა ნათელი ეს ხაზი სად არის ჯერჯერობით ცოტა ბუნდოვანი, რადგან თავად მე მგონი თავად სააკაშვილიც
სკანაც არ წამოსულა ესეთ ნათელი სიგნალები თუ რომელი პოლიტიკოსი იგი შესაძლოა დაანება თუ არა თავის საქართველოს. ხო, იმიტომ რომ განცხადებებში აი მაგალითად გუშინდელ განცხადებებში ახსენებდა რომ ერთ-ერთ დავამხობთ ასე ვთქვათ ოლიგარქიულ რეჟიმს როგორც უკრაინაში, ასევე საქართველოში. ასე რომ უფრო ზუსტი ასე ვთქვათ დეფინიციის მიცემა თუ სად არის იგი ამჟამად სად იბრძვის, იბრძვის უკრაინაში და ჩემი აზრით მაინც იგი უფრო უკრაინელი პოლიტიკოსია, თუმცა არ მგონია რომ საქართველოსაც ასე ვთქვათ საბოლოოდ. კარგი, მოდი მივუღოთ ისევ უკრაინას, მის პოლიტიკურ სისტემას, ძალთა ბალანს, განლაგებას. საზამას თქვა თქვენს თქვით რომ იქ ოლიგარქიული გინდა რეჟიმი უწოდოთ ამას, გინდა მმართველობა, მოკეთ ძლიერია ოლიგარქების გავლენა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და საკუთრივ პოლიტიკაშიც. და ჩვენ საუბარი შევწყვეტეთ დროებით იმ ადგილას, როცა ვარკვევდით, რომ დაინტერესებულია კი ხალხი ამით, იქნებ ეს არის მათთვის ქცეული არსებობის ბუნებრივ გარემოთ და კი ბატონო ხა ოლიგარქებს კი განაწილებული, მაგრამ ამ ვითარებაშიც ეს ხალხი მუშაობს, უკრაინელ ხალხს გულისხმობ, რაღაცა ფულს აჩვეულობს, შეიძლება უკმაყოფილოა, მაგრამ ეგებ უარესის მოლოდინის წონიდეს რისკის სურვილს გაიუმჯობესო ცხოვრება, ხო? სხვანაირად თუ დავსვამთ კითხვას, რამდენად მყარია პოლიტიკური თვალსაზრისით ის სისტემა, რომელიც დღეს არის უკრაინაში? აი ის რყევები, რაც აქედან მოჩანს, რომ სააკაშვილი თითქოს ან მართლაც ხმართებს უკრაინულ პოლიტიკურ სისტემას, ეს ემუქრება რეალურად ამ სისტემას თუ არაფერი ამისთვის? ხო, ამ შემთხვევაში მე მგონი უნდა გავყოთ რამდენად მყარია პოლიტიკური სისტემა და რამდენად მყარია უკრაინის სახელმწიფოებრიობა თავად. პოლიტიკური სისტემა იმ სახით, რა სახითაც არსებობს, ან პარტიული სახით შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად დაბალანსებულია იმ გამომდინარე იქიდან, რომ ყველაზე დაბალი რეიტინგი აქვს, ან მოსახლეობა თითქმის ყველა პარტიით უკმაყოფილოა. ანუ მათი რეიტინგები რო შეკრიბო 100%-ს ვერ იღებს. არა, და მართლ ბლოკსაც მაგალითად პეტრე პოროშენკოს და სახალხო ფრონტს ერთად 10% თუ მოუგროვდებათ. აი დაახლოებით ამ დიაპაზონში მოქმედებს თითქმის ყველა პარტია. ხო, რაც შეეხება უკრაინულ სახელმწიფოებრიობას, ანუ რასაც აი დასავლურ აკადემიურ ტერმინსაც ვთქვათ, წრეებში state-ness რაც ქვია, უკრაინული აი სახელმწიფოებრიობა თითქმის შეიძლება ითქვას, რომ აღარც არსებობს, თუმცა იგი failed არის, ესე ვთქვათ. ხო, ანუ ის რასაც ქვია მაგალითად შეუმდგარია? სახელმწიფოს მიერ ძალადობის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო როგორც ძალადობის ერთ-ერთი ლეგიტიმური ძალადობის გამოყენების ერთ-ერთი ლეგიტიმური ორგანო როგორც არ არის ასეთი. ხო, ძალიან დიდი პრობლემები აქვს უკრაინულ სახელმწიფოებრიობას. გამომდინარე იქიდან, რომ თუმცა ამ სახელმწიფოებრიობას უკრაინულს ჩემი აზრით პრობლემები აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია. პრობლემები ქონდა მას იუშენკოს დროსაც, პრობლემები ქონდა მას განსაკუთრებით იანუკოვიჩის დროსაც და პრობლემები აქვს მას ეხლაც, თუმცა უკრაინა ამის გამო, ასე ვთქვათ, კი პრობლემები შეექმნა იქ რუსეთთან ომი და ასე შემდეგ, თუმცა როგორც სახელმწიფო ჯერჯერობით ისევ აგრძელებს ასე თუ ისე არსებობას. მაგალითად აი სახელმწიფოებრიობის პრობლემას მე მივაკუთვნებდი იმ გადაწყვეტილებას, როგორც ორი მაგალითად ყოფილი ლიდერი ერთმანეთს ებრძოდა პირდაპირ ვთქვათ და იანუკოვიჩი აუქმებდა ყველა იუშენკოს მიღებულ გადაწყვეტილებას, მათ შორის დაიწყო პირველი იმით, რომ იუშენკომ წასვლის წინ ბანდერას მიენიჭა ეროვნული გმირის წოდება, რომელიც მერე იანუკოვიჩის სასწრაფოდ ჩამოართვა. მაგალითად იუშენკოს ჰქონდა ძალიან უცნაური ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები მიღებული, კიევის მმართველობის გადაწყვეტილება სამჯერ შეცვალა თავისი გადაწყვეტილება. იგივე მაგალითად, როდესაც ადამიანელი არჩევნები დანიშნა და ეს იულია ტიმოშენკოს ბლოკმა გააპროტესტა, როცა მიხვდა რომ სასამართლოს ვერ მოიგებდა იუშენკო, მაგრამ ეს სასამართლო საერთოდ გააუქმა კიევში და სხვა სასამართლო შექმნა და აი ეს მსგავსი გადაწყვეტილებები, რაც აჩვენებს მისი ანუ უკრაინის სახელმწიფოებრიობის პრობლემას, ან მარტივად რო განვმარტოთ, ასე ვთქვათ, უფრო ძლიერია სახელმწიფოებრიობა იმ ასე ვთქვათ აბორიგენ ტომში, რომელიც გამოაცხადებს რაღაც კვირაში ერთხელ შევჭამოთ ყველაზე ლამაზი გოგონა, ვიდრე იმ ტომში, რომელიც ვთქვათ სამშაბათს გამოაცხადებს, რომ დღეს თავისუფლების დღე გვაქვს და იქ შაბათ-კვირას პიროვნების კულტის ასე ვთქვათ ფორმირებას დაიწყებს. აი უკრაინაში ზუსტად ეს მეორე ნაწილია, თუმცა ამის გამო უკრაინა ჯერჯერობით რაღაც ასე ვთქვათ გასაოცარი მიზეზების და გამო როგორც სახელმწიფო არ ჩამოშლილა, შეიძლება ითქვას. ერთი რამ არის კიდე საინტერესო, შეიძლება კითხო გულუბრყო ჟღერდეს, მაგრამ მაინც დავსვამ ამ კითხვას. თუ კი ამ ქვეყანაში პოლიტიკურ ძალთა ინტერესები უკრაინას გულისხმობ, განწირულია იმისთვის, რომ იყოს დაბალანსებული. ხო, ვერც ერთი ქვეყანა გადამწყვეტ, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა გადამწყვეტ ოპერატესობას, ანუ აბსოლუტურ უმრავლესობას 50%-ს პლუს 1-ს ვერ იღებს, როგორც ჩანს, მაშინ და ახლა აკიწყება გულუბრყვილობა. მაშინ რატო ვერ ახერხებენ ეს ხალხი პოლიტიკური ძალები შეთანხმდნენ პოლიტიკური თანაარსებობის უფრო ცივილიზებულ არაკორუფციულ წესზე.
ხო და რატომ ურჩევნიათ აი ამ მდგომარეობაში იყო თქვა ოლიგარქების იმიტომ რომ ხო ფული ისედაც აქვს კაცმოვან თქოს. მოდი მე ხა შევწყვიტავ ამ კითხვას და შემოვიერთოთ ბატონი ნუკრი ქანთარია საქართველოს პარლამენტის წევრი ამჯერად უკვე უმრავლესობის წევრს ვიერთებთ. გამარჯობა გისმით ჩვენი გამარჯობა. ბატონო ნუკრი ასეთი კითხვა. საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა, საქართველოს პარლამენტი არის პოლიტიკის განსაზღვრელი ორგანო ქვეყანაში. შესაბამისად, ხა კონკრეტულ სისხლის სამართლებრივ პოლიტიკას შეიძლება პარლამენტი არ განსაზღვროს, მაგრამ მას შეუძლია პასუხი მოთხოვოს ამ პოლიტიკის განმახორციებლებს. მოკეთ მე მინდა კითხოთ თქვენ როგორც პარლამენტის წევრს, თავისუფლად არჩეულ ადამიანს, როგორია თქვენი ან და თუ შეგიძლიათ ჩამოყალიბოთ ხელისუფლების თვალსაზრისი ან პარლამენტის თვალსაზრისი და განზრახვები სააკაშვილის მიმართ. თქვენ მომხრე ბრძანდებით, რომ მისი თუ კი ის უკრაინაში დააკავეს, უკაცრავად ჰიპოთეტური კითხვისთვის, მაგრამ აკავებენ ცნობილია, ლუცენკო ამბობს, რომ მას დააკავებენ. თუ კი ის დააკავეს უკრაინაში, გადმოსცენ საქართველოს, მით უმეტეს, რომ 3 პროცესი მიდის ახლა სააკაშვილის წინააღმდეგ აქ. თუ მომხრე ბრძანდებით, ან თუ წინააღმდეგი ბრძანდებით, ეგებ თქვენი პოზიციის არგუმენტაციაც გითხრათ. კი ბატონო. ახლა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რასაც ხალხი ვამბობ ყველგან, რომ უკრაინა იმის და პოროშენკო იმის იმას დათესეს ფაქტიურად, როდესაც მეგობარი ქვეყნის წევრები დანიშნეს მრჩევლად, შემდეგ გუბერნატორად და ასე რომ ეს არის ფაქტიურად შედეგი ყველაფრისა, რაც ადრე იყო. ახლა 3 მუხლით აქვს აღძრული დღეს ის გარეთ დგას უკრაინის კანონის გარეთ დგას ეს არის ხელისუფლების ზედაპირზე კანონგარეშეა და სახელმწიფომ კი უკრაინისამ ვალდებულია აღასრულოს კანონი. ხო არ ვიცი ამდენი ხანი მიმდინარეობს მე ნელია ახლა აქედან საუბარი რომ ეს ვის გამო ხდება როგორ ვერ ხდება ერთი ადამიანის აყვანა და დამთავრება და შემდეგ უკვე სასამართლომ გადაწყვიტოს რამდენად ეს მუხლები სამართლიანად აქვს არა აქვს სამართლიანად ის ფაქტი რომ არის ასეთი ეჭვი და ეჭვიტანილია იმაში რომ ის ფინანსდება ერდოღოვიჩის თანყოფი დეპუტატებისგან ესე იგი რუსეთისგან ესეც საკმაოდ საინტერესოდ აჩენს უკვე პროცესს რომ რამდენად ეს დაზუსტდება სხვა საქმეა მაგრამ ის ფაქტი რომ სააკაშვილი ახლა ხელსაყრელმდგომარეობას უქმნის რუსეთს ესეც ფაქტია ჟირინოვსკის ნათქვამიც რომ მიშიკოსგან ხელების შორს რაღაც მგონია მაინც რომ ამ ფორმატში ხდება თუ მას გადმოგზავნიან აქეთ ხარეს ნუ ბუნებრივია რომ ეს იქნება ასევე ის რაც ჩვენგან არის მოთხოვნილი და იმის აღსრულება რაც ჩვენგან არის მოთხოვნილი ორჯერ პროკურატურამ კარგად იცით რომ ორჯერ სწორედ სთხოვა რომ ყოფილიყო მისი ექსტრადირება ეხლა მას იქ აქვს უკვე მუხლები აღძრული და აი ეს როგორ იქნება და როგორ გადაწყვიტავს ეხლა ამ არჩევლებას მე რა თქმა უნდა ვერ დავიწყებ პირადად მაგრამ პირადად მე მგონია რომ თუ ის სამართალი და კანონი ითხოვს იმას რომ ჩვენ გავყვეთ პროცესებს და თუ მას ექსტრადირება მოხდება ბუნებრივია ის აქ დადგება სასამართლოს წინაშე და ამას წინა არაფერი არ დაუდგება ბატონო მე კითხეთ თქვენ თუ ბრძანდებით ამის მომხრე მესმის რომ ამონება თუ არ ესიამოვნება ეს სხვა საქმეა მე პირადად გონია რომ პირველი სწორედ რაშიც პირველად სწორედ საქართველოს მხარე ედავებოდა მას და მიაჩნდა რომ ის არის სწორედ დამნაშავე და ეჭმიტანილი ძალიან ბევრ ეპიზოდში და იცით რომ ახლა მიმდინარეობს პროცესი ახლა რომელიც ჩამოთვალს ბიბილაშვილი 26 მაისი დავითაშვილი და 7 ნოემბერი და ასე შემდეგ იმედი და ასე შემდეგ და შემდეგ ხომ ახლა იქ აქვს მას ასე რომ ჩემი პირადი რა თქმა უნდა ახლა აქ არაფერს არ შეცვლის ჩემი პირადი განწყობა მაგრამ ამიტომაც ვფიქრობ რომ უნდა იყოს ისე როგორც არის მოითხოვს ფაქტიურად კანონი და სამართლიანობა და რაც გადაწყვიტავენ რამდენადაც ლუცენკომ განაცხადა მის ექსტრადირებას არაპირებენ ეს ასეთი იყო ბოლო განცხადება რასაც მეგარებ თუ მე ჩვენ ზათავართ მივიღოთ შემთხვევაში და მატროსოვი მისთვის ზათავ კარგი, ნუკრი ქანთარია იყო ჩვენი რესპონდენტი საქართველოს პარლამენტის წევრი უმრავლესობიდან. მოდი ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი რეზი ქოიავასთან. ჩვენ გვჭირდება სადღაც 5 წუთი და ჩემი კითხვა გახსოვთ ალბათ. ხო, ანუ რატო ვერ ახერხებს უკრაინა დემოკრატიულ? ხო. ხო, მე მგონი უკრაინას დემოკრატიულობასთან უფრო სწორედ ამ სახელმწიფოებრიობის პრობლემა უდგას, რადგან
დემოკრატიულობის კლასიკური ნიშნები მას აქვს, ეს იქნება ეს ბევრი პარტია, იქნება ეს თავისუფალი მედია, რომელიც თავისუფლად აკრიტიკებს ხოლმე ხელისუფლებას თუ ასე შემდეგ. პირიქით უკრაინაში უფრო პრობლემა არის, ასე ვთქვათ, სამართალდამცავების სისუსტე, რაც ნათლად გამოჩნდა ბოლოს მოვლენებშიც და მანამდეც მაგალითად. და ის რატომაც არიან ოლიგარქები ესეთი გავლენიანი, მათი უმრავლესობა აფინანსებს ხოლმე ამ პარტიებს და ძირითადად ამ პარტიებს შესაბამისად აღარც აქვთ ინტერესი, რომ დაკარგონ ასე ვთქვათ თავიანთი დაფინანსების ასე ვთქვათ სუყეწყაროები და უფრო სხვა თემებზე გააკეთონ აქცენტები. შესაბამისად, გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ უკრაინა მიეჩვია ამ სუსტ სახელმწიფოებრიობის და ოლიგარქიული სისტემის პირობებში ცხოვრებას და ეს ერთი გულწრფელი კითხვა უნდა დავატანო ამას. არაკორუფციული სისტემის პირობებში ნაკლებ ფულს იშოვიან, მათ ხო დიდი ბიზნესები აქვთ არა? ამ ოლიგარქებს აქვთ, რომ დიდი ბიზნესი დიდ ფულს შეულობენ და რა უდგას ახლა იმას, რომ თქვა შეთანხმდნენ ნორმალური თამაშის წესებზე ადამიანებსაც მიეცეთ თქვა არა პარვის, არამედ ფულის წესიარჩევნის საშუალება, გადასახადების გადახდის და სხვა. ხო, ეს თვითონ უკვე უკრაინული პოლიტიკის უკვე შიდა პოლიტიკის პრობლემები არის იქ როგორც ბიზნესმენები, რომლებიც ცდილობენ უფრო სამართლიანად და კარგ ამოჩინდნენ ოლიგარქები, ანუ პინჩუკი კუჩმასიძე, რომელიც ეს დადებით პიარ იმას იკეთებს, არიან ძალაუფლების მოყვარული ოლიგარქები, რომელსაც პირდაპირ ძალაუფლებაზე სურთ, რომ წვდომა ჰქონდეთ მაგალითად კოლომოისკი. შორს ვარ იმაზე, რომ პოლიტიკა არის ალქიმიური პროცესი, თუმცა თვალსაზრისი რომ პოლიტიკაში შეიძლება ბევრი რამ მოხდეს უცებ შეიცვალოს სიტუაცია. ეს თვალსაზრისი არსებობს და შემსწრენიც ყოფილვართ ამის, ხო? მოკლევადაში სიტუაციები შეცვლა. უკრაინის ისტორიაც ადასტურებს ამის უახლესი ისტორია. ჩვენი ისტორიაც ადასტურებს. მაგრამ არ ვემხრობი იმას, რომ წამდეს აი ამ პრეცედენტების ძალის უპირობოდ, რა, რომ ესე იქნება სულ. თუმცა შეიძლება მოვუძებდო რაციონალური საფუძველი ამ კითხვას ისევ უკრაინის მიმართ. თუ კი თქვენ ლაპარაკობთ უკრაინის თქო სახელმწიფოებრივ სისუსტეზე, ეს ქმნის მიუხედავად მათი ტკივილიანი გამოცდილებისა, ორგზის გაწმილებული მაიდნისა, ხო? ეს კიდევ ტოვებს ალბათობას იმისა, რომ მაგ ქვეყანაში შეიძლება მაღალი ალბათობით შეიძლება კლავ კვეთრად შემოტრიალდეს სიტუაცია. მესამე მაიდანი თუ არის. მაიდანი იქნება თუ რაც იქნება რა. ხო, ამ შემთხვევაში მე მგონი ეგრეთ წოდებული ობიექტური პირობები სამისოთ არის თუ არ არის უფრო. უკრაინის მაიდნის შესაძლებლობა არის ყოველთვის. თავიდან აქედან უნდა დავიწყოთ გამომდინარე სწორედ მის სამართალდამცავი უწყების ძალიან ასეთ დიდი სისუსტისა. მე მაქვს საკითხული კვლევა, სადაც იხსენებდნენ იმას, თუ როგორ გადაკეტეს სემენჩენკოს ხალხმა დონბასიდან მომავალი რკინიგზა, როცა შეწყდა იქიდან ქვანახშირის გამოტანა და როდესაც ეს კვლევარი ეკითხებოდა სამართალდამცავებს, რომ ესენ ხო კანონს არ ღვევენო და თქვენ მათ ასე ვთქვათ არ მოუწოდებთ დაშლისკენ რაღაც ასე ვთქვათ სამართალდამცავები შეშინებულები ამბობდნენ, რომ ესენი შემდეგ მაიდანს დაიწყებენო. ანუ უკრაინაში თუ კარავი გაშალე, მისი აღება მე უკვე თითქმის წარმოუდგენელია. თუმცა აუცილებელია გავიხსენოთ, რატომ მოხდა მაიდანი ზოგადად. იანუკოვიჩის შვილმა, ასე ვთქვათ, ამ ალექსანდრე იანუკოვიჩმა, რომელსაც თავისი ბიზნეს ინტერესები ჰქონდა, ძალიან თავი მოაბეზრა, ასე ვთქვათ, ყველა ამ ოლიგარქს და ისე ოლიგარქიულ სისტემას უბრუნდებით უკრაინაში, როგორც ასე ვთქვათ, გადამწყვეტ ფაქტორს პოლიტიკის წარმოებისა იქ. და ამიტომაც რეალურად ოლიგარქები შეთანხმდნენ იმას, რომ იანუკოვიჩი უნდა წასულიყო ქვეყნიდან და მათ გარკვეულწილად ხელი არ შეუშალეს მაიდნის განხორციელებას. ახლა ძირითადად ოლიგარქებს შორის ასე თუ ისე არის მაინც რაღაც შეთანხმება, რომ პოროშენკო 2019 წლამდე უნდა დარჩეს, სანამ საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები იქნება უკრაინაში, რომელიც 2019 წელსაა დაგეგმილი. დიდი ალბათობით პოროშენკო შემდეგ უკრაინას აღარ იყრის როგორც პრეზიდენტი და ამიტომაც ალბათ ეცდებიან რომ მას მიატანინონ ასე ვთქვათ თავი ამ 2019 წლამდე და შემდეგ უკვე წავასაუბარი ახალ ძალთა გადანაწილებაზე. რა როლს ითამაშებს მიხეილ სააკაშვილი ამ შემთხვევაში ეს საინტერესო იქნება. სავარაუდოდ იგი ეცდება რომ თავის პარტია გაიყვანოს უკვე პარლამენტში დეპუტატების რაღაც რაოდენობით მაინც. უბრალოდ თავად მისი პერსონა რასიზამს ეს დიდწილად დამოკიდებულია იმაზე, რამდენად დაიბრუნებს იგი უკრაინის მოქალაქეობას, რომელიც მას ჩამორთმეული აქვს. რადგან პრეზიდენტად კენჭისყრის უფლება მას არ აქვს, გამომდინარე ერთი მხრივ მოქალაქეობის არ ქონის და მეორე მხრივ იმიტომ რომ ცენზი არსებობს 10 წლიანი უკრაინაში ცხოვრების. მას ვერ აკმაყოფილებს, დეპუტატადაც იგი ვერ
შევა იგივე მოქალაქეობის არქონის გამო პრემიერ-მინისტრად შეიძლება დაინიშნოს ან გუბერნატორობა ალბათ ჩემი აზრით გამორიცხულია ეს მისთვისაც არ იქნება უკვე საინტერესო და მან უკვე დაინახა რომ ოდესაში ან გუბერნატორს არ აქვს იმხელა ძალაუფლება რომ რამე შეცვალოს რეალურად ოდესას მომნებულივით არის რაც ახალს ვერაფერს ვერ ცვლის ანუ რეალურად ამიტომ ეს მას სავარაუდოდ არ დააკმაყოფილებს აი პრემიერ-მინისტრის თანამდებობა შეიძლება სწორედ ის იყოს რაც მას სურდეს თუმცა ანუ როგორც აღნიშნე სავარაუდოდ უკრაინა 2019 წელს არ იქნება გამოსული კონფლიქტური ვითარებიდან და ნუ აი რამდენად დაიღო ეს შეთანხმება ტექნიკურ ეგრეთ წოდებულ ტექნიკურ და არაპოლიტიკურ პრემიერ-მინისტრზე ეს უკვე მომავალი დრო გვაჩვენებს რეზო მადლობა თქვენ ამოიწურა ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვცდილობდით დაგვენახა უკრაინული პოლიტიკის რამდენიმე თავისებურება რომელშიც მოქმედება უწევს და რომელშიც მოქმედებას უზღუდავენ კანონით უკანონოდ ძალით თუ კიდე რაღაცა სხვა საშუალებით საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ის არის დაკავების ზღვარზე, მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, უკრაინის გენერალურმა პროკურორმა, აგერ ჩვენს გადაცემამდე რამდენიმე საათით ადრე თქვა, რომ მას დააკავებენ. გუშინ დააკავეს და ვერ დააკავეს ბოლომდე გაათავისუფლეს, მე გამოაცხადეს ძებნა. სიტუაცია ღიაა, მოკლედ პროცესი ეხაც მიდის, ხოლო შეიძლება რაღაც სხვა იყოს. მადლობა თქვენ ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენი სტუმრები, უბრალოდ რესპონდენტები იყვნენ, ასევე ნუკრი ქანთარია საქართველოს პარლამენტის უმრავლესობიდან და ზაზა ბიბილაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან. თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით პაიჭაძე წამყვანი დღევანდელი პიკის საათის. ნახვამდის, ხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.